მოგესალმებით, მეგობრებო. გამოჩნდა ერთი ესეთი საიტი, სადაც შესაძლებელია შიბა ტოკენების დაგროვება. შიბა ტოკენმა ესეთი ინტერესი გამოიწვია დღეს მდგომარეობით, რომ იმსახურებს პატარა ყურადღების დათმობას. დიდი ხანი არ დაუთმობ ამ საიტის განხილვას, იმიტომ რომ ძალიან მარტივია. რეგისტრირდებით ძალიან მარტივად. Ცოტა მძიმედ მუშაობს, იმიტომ რომ ახალი საიტია და როგორც ჩანს ძალიან ბევრი მომხმარებლები წყავს. მარტივად მეილი, უზერნეიმი და პაროლი, მეტი არაფერი არ ჭირდება ამას. მე ახლა არ გავივლი აქ რეგისტრაციას, იმიტომ რომ მაქვს უკვე რეგისტრირებული აკაუნტი და აი ესეთ თქვენს გვერდზე გადაგიყვანთ რეგისტრაციის შემდეგ არანაირი მეილზე დადასტურება, არაფერი არ ჭირდება, მარტივად გადიხართ რეგისტრაციას. ამის შემდეგ ჩამოვდივართ გვერდზე, არის აი აქ ყველაფერი მოცემული. ძირითადი დაგროვების ველი არის, ფანჯარა არის პიკისი, რა წერია. ისედაც მიხვდებით შორტლინკებშიც გროვდება, მაგრამ შორტლინკები ცოტა ძალიან ბევრი რეკლამებით არის დატვირთული და ამიტომ ძირითადად მე მაინც მირჩევნია, რომ პიკისი ველზე გადავიდეთ. გამოგიტანთ აი ესეთ ფანჯარა, სადაც აი ამ ლურჯ ზოლებში ზედვე აწერია რამდენ ტოკენს მოგცემთ რამდენ დროში. ეს არის 10000 ტოკენი 1800 სექუნდი, სადღაც 28 წუთი თუ 30 წუთამდე არის, მაგრამ მე ამას მაინც თავს ვარიდებ. მე ახლა აღებული მაქვს აქ ძირითადი რაც იყო მასავები, არის აი გამოჩენილა 5000-იანები უკვე პრინციპში, აღებული კი არა და განახლდა. მე რამდენად განახლდა უკვე ეს დღეს, აი გავაკეთებ ერთს მაგალითად, გო უაწვევით და ველოდებით 15 წამი, აი ტაიმერი ჩაირთო აი აქ. გავიდა 15 წამი, კაპჩას ამოხსნით. Ну, ვისაც მსგავსი პროექტებზე გიმუშავიათ, არ ჭირდება ამას ამდენი ახსნა პრინციპში, ვერიფაი. აბატონო, მოგცა 5000 ტოკენი. აი ესე ჩავივლით და ავიღებთ ამას ყველას. რამოდენიმე ჯერ დღეს უკვე ჩემთან მაგალითად მეორე ჯერ განახლდა, ამას აიღებთ. აი ქვევით რაც უფრო ქვევით მივდივართ, უფრო ცოტავდება, ანუ 1875 ტოკენს გვაძლევს. 1200 ტოკენი და 300 ტოკენზე ჩამოდის ბოლოს, ანუ ძალიან ბევრია. არის კიდე დატრიალება, რულეტკა, სადღაც იყო აქ დღეს, დავინახე მე. აბატონო, რულეტკა ერთი დავატრიალე, აქაც კაპჩას ამოხსნით, დიდი არაფერი ამას არ ჭირდება. დოგი, მაუსი და ფოქსია გვეუბნება. დოგი, მაუსი და ფოქს კაპჩა. და სპინ დავატრიალეთ. აქ სრულიად შესაძლებელია ეგრევე გასატანი ოდენობის შიბა ტოკენი მოგცეს. 1000 ტოკენი მოგცა, კი ბატონო. აქ წამზომი ჩაერთვება და ერთ წუთში ისევ შეგვიძლია დავატრიალოთ. Ну, როგორც ჩანს, სამ დატრიალებას გვაძლევს დღეში. შორტლინკებშიც შესაძლებელია დაგროვება. უბრალოდ ძალიან ბევრი რეკლამებია ამ შორტლინკებში და მე თავს ვარიდებ ამას. აქვს რეფერალური პროგრამა, სისტემა, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს. აქვს 50%-იანი რეფერალური სისტემა. თითოეული თქვენს მიერ მოწვეული მეგობარის, მეგობრის მიერ დაგროვილი ტოკენების 50% დაგერიცხება თქვენ, ისე რომ მას არაფერი არ მოაკლდება. გასატანი მინიმუმი არის 15 მილიონი, რომელიც დღეს კურსით სადღაც $1000-ზე მეტია.
ახალი საიტია მუშაობს.